ფეხბურთელების წარმატებულმა მატჩმა პორტუგალიასთან და შემდეგ მათმა თავდაუზოგავმა ბრძოლამ ესპანეთის ნაკრების წინააღმდეგ მართლაც მთელი ერი გააერთიანა. ზაკ მირიანაშვილი გავიდა გუშინ თბილისის ქუჩებში და მოქალაქეებისგან მოისმინათ, რომელი ფრაზა ან ჟესტი დაამახსოვრდათ მათ პორტუგალიასთან ისტორიული მატჩის დროს. აი, ესე გავაკეთოთ. რა გვასწავლა მოკლედ ეროვნული ნაკრების ერთიანობამ და რა თვისებები შევიძინეთ ისეთი, რასაც როგორც მოქალაქეები ამბობენ, ვერასოდეს ვეღარ დავკარგავთ? სწორედ ეს იყო მთავარი კითხვები და მოვისმინოთ მათი პასუხები. აი, ამ თამაშიდან პორტუგალიასთან, აი, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც სულ გემახსოვრებათ? სულ მემახსოვრება კომენტატორების რეპლიკები. კომენტატორი სამუდა მიდის სანახავად, ჩვენთვის ეგ იყო ყველაზე მაგარი მომენტი. მიდის სანახავად ყველაფერში. მიდის სანახავად! მიდის სანახავად! მიდის სანახავად! მიდის სანახავად, ეს ჩვენ ცხოვრებაში არ დამავიწყდება და ნახა და აი ნახეთ ჩვენც ის, რომ გავიტანეთ ბურთი და 2-0 შედეგი დამთავრდა. 2-1. ორი-ერთ, აი რა იყო წინა თამაში და რაც არ გავიწყდება? რამე ფრაზა, ჟესტი, შეძახილი. წავიდა სანახავად, რა თქმა უნდა, დღესაც წავა სანახავად და მიქაუტაც გაიტანს პენალს. შემპირს ჩაქარი. მამა დაშვენა რომ გოლი აიღო. ეგ იყო სასწაული. კივილი არ ქვია, გადმოხტი მეორე სართული და როგორ გონიათ ჩვენს ერს და ამ საზოგადოებას, რომელიც ხშირად ვერ თანხმდება ხოლმე მნიშვნელოვან რაღაცებზე? ჩვენი ბიჭების ასეთმა ერთიანობამ რა გვასწავლა ყველაზე მნიშვნელოვანი? ერთმანეთის სიყვარული და გატანა. უნდა ვიყოთ გუნდურები, მთელი საქართველო უნდა ვიყოთ გუნდურები, რომ წინ წავიდეთ ჩვენც ევროპისკენ, როგორც ისინი წავიდნენ, ჩვენც ისე უნდა წავიდეთ. აი, ახალგაზრდებს ძალიან ბევრი რამ ასწავლეს. აი, დღესდღეობით ყველა ფასეულობა, რაც მოდის დასაბამიდან ჩვენ და ჩვენ ღირსებას ეკადრება, ყველა ერთად აი ასე გაჩვენეს. არაჩვეულებრივები. პორტუგალიასთან ამ მატჩში შენთვის რა იყო ყველაზე დასამახსოვრებელი მომენტი, ან შეძახილი, ან ჟესტი? მეორე წუთზე გოლის გატანა. ეგ იყო ყველაზე მაგარი მომენტიც, ეგ იყო ყველაზე ცხლება ესე როცა. აი, უცბად გამოსოცხა. კვარაიმე რა გაგიშდა, რასაც ქვია. საფი გოლი. ეხა ესპანეთსა უნდა გაუმეორებს. აი, როგორ გონიო ჩვენ ქართველებს, ახალგაზრდებს და უფროსთაობას, ყველაზე მნიშვნელოვანი რა გვასწავლეს ჩვენი ბიჭების ესეთმა ერთიანობამ? აუ, პირველ რიგში ერთგულება და мотиваცია რა, იმიტომ რომ აი როგორი გუნდი ვართ, პირველად გავედით და უკვე ხო ხედავთ როგორი შედეგი დავდეთ და მაგარია ძარო. საქართველო ესე იმათ მიდის, წინ და წინ მიდის. სოფლიო გაგვიცნო მართლა და მართლა და აუ, კვარაიმენა გვასახელებს და გვასახელებს. წარმატებები ჩვენ ბიჭებს. ბევრი რამე გვასწავლა ის, რომ არ არსებობს ნიჭიერი და უნჭოერი. და ხალხი ვართ. როგორც ხვები თამაშობენ ფეხბურთს, ჩვენც ეგრე შეგვიძლია ვითამაშოთ და მოვიგოთ ნებისმიერი თამაში. ძალიან ცოტა გჭირდება იმისთვის, რომ ვიყოთ კარგად. მართლა ძალიან ცოტა გჭირდება და ეს ერთიანობა სამწუხაროდ ჯერჯერობით მარტო მანჩა სტადიონზე. მაგრამ მოწონს, ყველას მოწონს ის დღე, ის 26 მარტის ყველა ბედნიერი ამით. 26 იუნისიტას და არ ხო არ ვიცი, რაც მეტი იქნება ესე დღეები, მით უკეთ ესე იქნება და ამას რა გამოიწოს ფეხბურთი, გამოიწოს კალათბურთი, კინო, თეატრი, ის თუ ეს არ აღნიშნავ. რამე ჟესტი ან ფრაზა რაც ხო? აი, აი. ველოდები. ეხა ძველი. საღამოს, მერტო, გაგვახარე. წარმატება ჩვენს. ამინ. ერთიანობა, საქართველოს ერთიანობა, ხალხის გაერთიანება. აქ აღარ არის წერი და მოყარე. სვეთნი იყავს ყველანი. ეს დღეები ფეხბურთის გარდა სხვა რამეზე კონცენტრაციას ახერხებს? დრო რო გავიდეს, სწრაფად იმიტომ გამოვედი სახლიდან და მივიდე და უყურე. არაფერზე, სულ ფეხბურთსა და ფეხბურთელებზე ვფიქრობ. ღმერთმა აი ესე გამარჯვებულად ატაროს ეგენი და ჩვენი ქვეყანა. რა გვასწავლეს აი ჩვენ როგორც ერთს ამ ბიჭებს? გვასწავლეს და ის გვასწავლეს, რომ შრომა უნდა გიყვარდეს და ყველაფერზე იმედიანად იყო. რა უნდა გვასწავლონ მეტი უკეთეს? ქვეყნის სიყვარული ვისაც არ უყვარს. მადლობა.
მე გერმანიაში ვიყავი მაგდოს და ტრიბუნაზე ისეთი ამბები ხდებოდა რომ ყველა ერთმანეთს ვხვდებოდით, ერთმანეთს არ ვიცნობდით საერთოდ ხალხი და ერთად ჩახვდებოდები აღნიშნავდით თამაშს და ისტორიაში ძალიან ბევრჯერ იყო ერთმანეთს დაუპირისპირდით და აი ეს ერთიანობა როგორც კი ერთიანდებით ყოველთვის შედევს დებს აი როგორც კოსტავა იძახდა რომ მარტო იმ მომენტში ერთიანდებით როცა აუცილებელი არის და მე ვივიწყებ ამ ყველაფერს და ზუსტად ეგ არის რომ ყოველთვის ერთიანს უნდა ვიყოს და ყველაზე მაგარი ქვეყანა ვიქნებით ვაფშე თუ მაგას გავიაზრებს და სულ ეგრე იქნება და ერთმანეთს არ დაუპირისპირდებით.